Stadion მშვიდობის საქართველოს დღეს 30 აპრილია უყურებთ კურიერს 9 საათზე. ევროპული ფასეულობები, ტრადიციები და ეროვნული თვითმყოფადობა ის იყო სახალხო შეკრების მთავარი გზავნილი. ქვეყნის მთავარ გამზირზე სამთავრობო გუნდის მხარდამჭერების შეკრებაზე ბიძინა ივანიშვილის სიტყვით გამოსვლას ეხმაურებიან ოპოზიციურ სპექტრში. მათი განმარტებით ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის გამოსვლა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მართულ პარტიას ქვეყანაში პოზიტიური ცვლილებების განხორციელების რესურსი არ გააჩნია. მათი შეფასებით ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს მოსახლეობის მთავარ პრობლემებზე ყურადღება არ გაამახვილეს. ასეთი უაზრო მიტინგი ადრე მარტო ოპოზიციური მინახავს, რომ ეჩლიდა სპეციალურ მიტინგს, რომ ხალხის მოხდი კვლავ დახარჯული იყო. და ახლაც გამოვიდა, რომ ათობით ათასი ადამიანი შეკრიბა ქართულოს ნებამ, ჩამოიყვანა მთელი ქვეყნიდან და არაფერი არ უთხრეს, გარდა იმისა, რომ იგივე ბრძანებები გაემეორა ბიზნესმენებმა, რაც არის მამოკვდრაძე და კოლხეთიან სხვა ქართულოს ნებამდებები ამბობენ. ხალხის წინაშე ივანიშვილმაც აღიარა ეს, რომ მას არანაირი პოზიტიური ცვლილების რესურსი არ გააჩნია. გაჭირებულ ხალხს წინ უდგას მილიარდი, რომელიც თავად დაპირებას აძლევს 12 წლის წინ დამარცხებული პოლიტიკური ძალის გასამართლებისას. ნაციონალურ მოძრაობას გულს ხომ მაშინ, როცა ყველა მიმართულებით ბიზნესია, პოლიტიკა ამ ნაციონალურ მოძრაობასთან ქართულოს ნებამ პირდაპირ ან ხელსაფარებს, ან თანამშრომლობს. ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ მათი საპატიო თავმჯდომარის სიტყვით გამოსვლა იყო კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ მის მიერ გაცემული ყველა დაპირება სრულდება. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ყველაფერი გაკეთდება ქვეყნის სუვერენიტეტის დასაცავად. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით საერთო სახალხო შეკრებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქართველი ხალხი არის ხელისუფლების წყარო. დღეს არის ქართველი ხალხის, საქართველოს მოქალაქეების სიფხიზლის დღე. როდესაც მათ ქვეს, რომ მათი ქვეყანა არის მხოლოდ მათი, ეს ქართველი ხალხი არის ხელისუფლების წყარო და არ არსებობს სხვა არც ერთი წყარო, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს საქართველოში სახელისუფლების საკითხი. გავაწლები და ყველა გაიხსენებს, მოუყვება თავის შვილებს, რომ ამ დღეს იდგა აქ საქართველოს დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. საზოგადოება მოისმინა ხელისუფლების წარმომადგენლების სიტყვები, საპატიო თავმჯდომარის ბატონ ბიძინა ივანიშვილის სიტყვები, რომელმაც ქართულ საზოგადოებას ერთგვარი ანგარიშიც ჩააბარა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გადადო მან თავი საკუთარი ქვეყნისთვის და დაპირებაც მისცა საზოგადოებას, რომ ასევე გააგრძელებს დღესაც ყველა იმ ქველმოქმედებას, მათ შორის პოლიტიკურს, პირადად იმისათვის, რომ საქართველომ შეინარჩუნეს სუვერენიტეტი. არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა მკაცრად აგებს პასუხს ყველა იმ დანაშაულისთვის, რომელიც მან 2000 წლეულის მანძილზე ქართული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ ჩაიდინა. ამის შესახებ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საპატიო თავმჯდომარემ განაცხადა. ბიძინა ივანიშვილმა განმარტა, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის არაერთმა ლიდერმა მრავალწლიანი სასჯელი მოიხადა და გასამართლენ დანაშაულებრივი დავალებების შემსრულებლებიც, თუმცა არ მომხდარა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, როგორც ერთიანი დანაშაულებრივი და მოღალატეობრივი დაჯგუფების გასამართლება. 2014 წლებში ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი წლები, როდესაც ქვეყანას არა ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, არამედ გარედან დანიშნული რევოლუციური კომიტეტი, უცხოური აგენტურა მართავდა. შეგახსენებთ, რომ ეს ადამიანები სააკაშვილი, ბოკერია, მერაბიშვილი, ადეიშვილი, გვარამია, კეზევაშვილი და სხვები საქართველოს ხელისუფლების ლიდერებად ენჯოების ხელით მოწყობილი რევოლუციის შემდეგ დაინიშნენ. არადემოკრატიული წესით გარედან დანიშნული ადამიანების მართველობამ კაფიოდ დაგვანახა, თუ რამდენად მძიმეა თავისუფლების, დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის დაკარგვის გარდაუვალი შედეგი. სისხლიანმა რეჟიმმა გადაავსო ციხეები, აწამა პატიმრები, შეიწირა ასობით უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე, დააღაჭახა ათასობით ბიზნესმენი, გააყალბა არაერთი არჩევნები. მიიტაცა მედია, დაკარგა საქართველოს ტერიტორიების 20%. როდესაც 2012 წელს გარედან დანიშნული უსამშობლო პოლიტიკოსების სისხლიანი რეჟიმი გავისტუმრეთ, ფიქრობდი, რომ ჩემი მისია სრულად ჰქონდა შესრულებული. ქართველ ხალხს დაუბრუნეთ საარჩევნო უფლება, ციხიდან გავათავისუფლეთ 15000 პატიმარი, სრულად აკვეთეთ პატიმრების სამება და არაადამიანური მოპყრობა, დავასრულეთ ნაციონალური მოძრაობის მედია მონოპოლია, გავათავისუფლეთ ბიზნესი, ქვეყანას მოუტანეთ ძელვადიანი მშვიდობა და გაძლიერებული უსაფრთხოება. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ფიქრობდი, რომ 2012 წელს ჩემი მისია სრულად შევასრულე, თუმცა როგორც გაიყვა, ეს მიღწევები არ აღმოჩნდა საკმარისად.
ამიტომ პრინციპულად და თავდადებით ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით პირადად მე განვაგზობ ბრძოლას საქართველოს ჩვენი სამშობლოს სუვერენიტეტის სრულად აღსადგენად. Ბევრი ჩვენი მოქალაქე განაცხენებულია იმის გამო, რომ 2012 წელს ნაციონალები სათანადოდ არ დავსაჯეთ. რეჟიმის არაერთმა ლიდერმა მრავალწლიანი საჯელი მოიხადა. გასამართლა რეჟიმის დანაშაულებრივი დავალებების მრავალი შემსრულებელი. ამჟამად საჯელს იხდის რეჟიმის მთავარი დამნაშავე მიხეილ სააკაშვილი. თუმცა სამწუხაროდ არ მომხდარა ნაციონალური მოძრაობის როგორც ერთიანი დანაშაულებრივი და მოღალატეებრივი დაჯგუფების გასამართლება. საქმეში უშუალოდ სახედული ადამიანები დამეთანხმებია, რომ მაშინ ნაციონალების დაჯის არავითარი რესურსი არ ჰქონდა. ურესურსოდ ნაბიჯების გადადგმა კი მხოლოდ კონტრპროდუქციული იქნებოდა. კარგად მახსოვს 2012-13 წლებში კბილებით როგორ იცავდნენ სისხლიან დამნაშავეებს დასავლელი უმაღლესი თანამდებობის პირები. ნაცმოძრაობა ზუსტად ისევე დაუნიშნეს საქართველოს გარედან რადიკალურ ოპოზიციად, როგორც მანამდე ხელისუფლებად დაგვინიშნეს. არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა მკაცრად აგებს პასუხს ყველა იმ დანაშაულისთვის, რომელიც მან 2 წლეულის მანძილზე ქართულ სახელმწიფოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ ჩაიდინა. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საპატიო თავმჯდომარემ საყოველთაო სახალხო შეკრებაზე სიტყვით გამოსვლისას განმარტა, თუ რა იყო შარშან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ არსებული კანონპროექტის გაწვევის მიზეზები. აღნიშნა ისიც, რომ ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის, ასევე უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტების ინიცირებას ორმაგი სარგებელი აქვს. ბიძინა ივანიშვილის განმარტებით ერთის მხრივ ამ საკითხების საკანონმდებლო მოწესრიგებას ალტერნატივა არ აქვს, ხოლო მეორეს მხრივ გროვებელი ენერგიის ნაადრევი ხარჯვა დასუსტებულ აგენტურას ძალას ბოლომდე გამოაცლის. შეიძლება დაისვას კითხვა, რატომ გაიწვია გუნდმა კანონი შარშან და რატომ ვიღებთ მას წელს. შარშან კანონის გაწვევას ორი მთავარი ობიექტური მიზეზი ჰქონდა. პირველი, შარშან შეძლეს და საზოგადოების დიდი ნაწილი შეცდომაში შეიყვანეს. შესაბამისად, ჩვენი ვალი იყო თუნდაც მოტყუებული მოქალაქეების შფოთვა გაგვეთვალისწინებინა. მეორე, ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ მდგრადობას, რასაც კანონის არ გაწვევის შემთხვევაში შარშან სირთულეები შეიძლება შექმნოდა. წელს ვითარება რადიკალურად განსხვავებულია. ნაციონალებმა და მათმა პატრონებმა ხალხი ვეღარ მოატყუეს და დღეს საზოგადოების უდიდესი ნაწილი ენჯოების გამჭვირვალობას მყარად უჭერს მხარს. გარდა ამისა, დღეს გვაქვს სრული რესურსი გამჭვირვალობის შესახებ კანონის სახელმწიფოს გარდობისთვის ზიანის მიყენების გარეშე მიიღოთ და ქვეყანა წინ წავიყვანოთ. სწორ დროს სწორისვლის გაკეთება პოლიტიკის მთავარი ხელოვნებაა. ჩემი პოლიტიკური წარსული მაძლევს იმის მტკიცების საშუალებას, რომ როგორც პოლიტიკურ ლიდერს ამგვარი სულების გათვლა კარგად შემიძლია. საზოგადოებაში ისმის ხოლმე კითხვა, ხომ არ ჯობდა დროებითი სიმშვიდით მაქსიმალურად გვესარგებლა და LGBT პროპაგანდისა და NGO-ების შესახებ კანონპროექტების განხილვის დაწყებით თავის ზედმეტად არ აგვეთქვიებინა და თუნდაც არჩევნების შემდეგ დაგვეწყო მისი განხილვა. ამასთან დაკავშირებით კაფეოთ მინდა გითხრას. ნუ რა ის ექნება ილუზია, რომ ივეზალები, რომლებიც 2 და 4 წლის წინ რევოლუციებს გვიწყობდნენ, შემოდგომაზე ჩვენს ქვეყანას აუცილებლად ახალი ზალით შეუტევდნენ და ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნებას კიდევ ერთხელ შეესწრებოდნენ. ენერგიას, რომელიც შემოდგომისთვის უნდა დაეაგროვებინათ, ახლა ისინი ქუჩაში ნაადრევად ანიავებენ. LGBT პროპაგანდისა და NGO-ების შესახებ კანონების ინიცირებას ორმაგი სარგებელი ჰქონდა. ერთი მხრივ ამ ორი საკითხის საკანონმდებლო მოწესრიგებას ალტერნატივა არ აქვს და მეორე მხრივ დასაგროვებელი ენერგიის ნაადრევი ხარჯვა ისედაც დასუსტებულ აგენტურას ძალას ბოლომდე გამოაცილეს. შესაბამისად, კანონპროექტების ინიცირებისთვის დროც იდეალურად არის შერჩეული. ამ პროცესებით ქვეყანას და ხელისუფლებას არაფერი დაგვაპირდება, გარდა იმისა, რომ გლობალური ომის პარტიას კიდევ ერთხელ გავანაცხენებთ, რომელსაც მეორე ფრონტის არ გახსნის გამო ჩვენს მიმართ წენა ისედაც არ აკლია.
გაძლევთ პირობას, რომ ყველა წინააღმდეგობას გადავლახავთ, სუვერენიტეტსაც განვიმტკიცებთ, მშვიდობასაც შევინარჩუნებთ, ქართულ ეკონომიკასაც გავაძლიერებთ და 2030 წელს გავხდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ამის შესახებ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საპატიო თავმჯდომარემ განაცხადა. ბიძინა ივანიშვილის განმარტებით საქართველოს საერთო ევროპულ ოჯახში თავისი უნიკალური ეროვნული ტრადიციებითა და იდენტობით უნდა გაწევრიანდეს. ჯერ კიდევ 2014 წელს, აბა გაიხსენეთ, კარგად გაიხსენეთ, 2014 წელს დავაფუძნე საზოგადოება 2030, შემოკლებით 2030-ს ეძახით. მაშინ ევროკავშირის ევროპა ძალიან შორეულ პერსპექტივად მოჩანდა და გაწევრიანებაზე საჯაროდ საუბარს ვერიდებოდი, რადგან საზოგადოება შემიჭარბი ოპტიმიზმი შეიძლებოდა არ მოწონებოდა. თუმცა ჯერ კიდევ მაშინ ხედავდი, რომ საქართველოს 2030 წლისთვის ევროკავშირში გაწევრიანება შეეძლო. დღეს, როდესაც 2030 წლამდე სულ რაღაც 6 წელია დარჩენილი, საქართველო არის გამოკვეთილი ლიდერი ევროკავშირის ევროპის კანდიდატ ქვეყნებს შორის. დემოკრატიის, ადამიანის უფლებების, ინსტიტუტების სიძლიერისა და კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით, საქართველოს ეკონომიკა იზრდება ყველაზე სწრაფად ყველა კანდიდატ ქვეყანას შორის. გაძლევთ პირობას, რომ ყველა წინამდებობას გადავლახავთ, სუვერენიტეტსაც განვიმტკიცებთ, მშვიდობასაც შევინარჩუნებთ, ქართულ ეკონომიკასაც გავაძლიერებთ და 2030 წელს გავხდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ჩვენ ვართ უნიკალური ერი, უნიკალური ისტორიით, ტრადიციებითა და იენოდობით. საქართველო! ჩვენ ვართ უნიკალური ერი, უნიკალური ისტორიით, ტრადიციებითა და იდენტობით. სწორედ ამ უნიკალური ეროვნული ტრადიციებითა და იდენტობით უნდა გავწევრიანდეთ საერთო ევროპულ ოჯახში, რადგან მხოლოდ ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს ნამდვილი ფასი ევროკავშირ საქართველოსთვის და საქართველოს ევროკავშირისთვის. ჩვენი ფეხბურთელების წარმატებამ გაგვიმყარა წმენა, რომ ოცნებების სახდენა შესაძლებელია. ქართველ გულშემატკივარს აუხდა 30-წლიანი ოცნება და საქართველოს ნაკრები პირველად ისტორიაში გავიდა ევროპის ჩემპიონატზე. ჯერა რომ ეს უდიდესი წარმატება არის პირველი ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის ოცნებების ახდენის გზაზე. თავისუფალი, დამოუკიდებელი და სუვერენული საქართველო, ევროკავშირის წევრი საქართველო, გაერთიანებული და გამთრალებული საქართველო, ეს არის ჩვენი ქართული ოცნება, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად აუცილებლად ავიხდენთ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ხმაურიანი განხილვის შემდეგ მიღებულ კანონპროექტს მეორე მოსმენით პლენარულ სხდომაზე კენჭ სავარაუდოდ დღეს უყრიან. მმართველი გუნდი განმარტავს, რომ ინიციატივა არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული და მისი მთავარი მიზანი გამჭვირვალობა. უმრავლესობაში ამბობენ იმასაც, რომ მათ ვერ მიიღეს საკმარისი არგუმენტი ოპონენტების მხრიდან, თუ რატომ არის კანონი რუსული. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ცდილობს გადაუხვიოს ქვეყნის ევროპულ გზას. მე არ ვიცი სესიაზე რამდენად მოგცემა შესაძლებლობას, თუნდაც ჩვენი კრიტიკული კითხვის დასმის, იმიტომ რომ სადაც 14 დეპუტატი კომიტეტიდან გააგდეს სესიაზე, ალბათ უფრო მეც იზავს თავაშალა პაპოაშვილი, მაგრამ ამ მოცალობაში ამ კანონით ხდება საქართველოს დემოკრატიიდან ავტორიტარიზმის ნესვლა. გამჭვირვალობის კანონი ამბობს, რომ მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ ინფორმაცია, თუ ვინ მონაწილეობს მათი ქვეყნის პოლიტიკაში, რა რესურსებით მონაწილეობს და რა ინტერესებით გას ყველაფრის უკან. არავის არ უგზავნოთ მუშაობას, არავის არ უგზავნოთ კეთილი საქმეების კეთებას. პარლამენტი პრეზიდენტის მორიგი ვეტოს დასაძლევად ემზადება. კენჭის ყრა დღეს გამართება. მეექვსე ვეტო სალომე ზურაბიშვილმა ქალთა კვოტირების გაუქმების კანონს ორი კვირის წინ დაადო, იგივე მოტივით, რაც წინა შემთხვევებში. მისი შეფასებით ცვლილება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მორიგი უკან გადადგმული ნაბიჯია. საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომელიც სავალდებულო გენდერული კვოტირების გაუქმებას გულისხმობს, პარლამენტმა მესამე მოსმენით 4 აპრილს 85 ხმით 22-ის წინააღმდეგ დაამტკიცა. გირჩის მიერ ინიცირებული პროექტი პარლამენტმა დაჩქარებული წესით მიიღო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღეს სხვა მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gr. მე განახლებული ინფორმაციით გიბრუნდებით ათზე.